გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-ზე და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. თბილისის ანძის პროექტი და კოოპერატიული ბინაჩვენებლობის საკითხი თბილისის მერიაში მთავრობის ხდომა მიმდინარეობს. დავით ჯავაღონია გვერდება პირდაპირ ეთერში. რატო გამარჯობა, რა განცხადებები გაკეთდა ხდომის დაწყებამდე? ბექა მოგესალმებით. მთავრობის ხდომის დასაწყისში კახაკალაძემ თავდაპირველად ყურადღება გაამახვილა კოოპერატიული ბინაჩვენებლობებით დაზარალებულთა საკითხზე. მოგეხსენებათ 90-იან წლებში დაიწყო აღნიშნული პრობლემა და დაახლოებით 3000-მდე ოჯახი დღემდე ელოდება ბინას. როგორც თბილისის მერმა აღნიშნა, მათთვის კერძო სექტორს იგი სთავაზობს დაახლოებით 10-მდე ტერიტორიას თბილისის მასშტაბით, სადაც შეიძლება აშენდეს სამომავლოდ 3000-მდე ოჯახისთვის ბინები, თუმცა ეს შეთავაზება მან ინტერესთა გამოხატვის სახით ორჯერ უკვე გაუგზავნა დეველოპერულ კომპანიებს, თუმცა ისინი არ დაინტერესდნენ. ამჯერად უკვე კახაკალაძე დეველოპერებს ელოდება თავიანთი წინადადებებით და ამ წინადადებებს უკვე თბილისის მერია განათავსებს ვებგვერდზე, საიდანაც საუკეთესო ამოირჩევა იმის მიხედვით, თუ რომელი კომპანია უფრო მეტ ბინის ფართს შესთავაზებს მოსახლეობას. აღნიშნული პროცესი სავარაუდოდ უახლოეს დღეებში დაიწყება. ერთხელ მინდა მივმართო სამშენებლო სექტორს, მინდა მივმართო დეველოპერებს, რომ წარმოადგინონ თავიანთი წინადადებები ამ კონკრეტულ მიწებზე და ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის. აქ მთავარი არის ის, რომ როდესაც ისინი მოიტანენ წინადადებებს, ჩვენ გვინდა ეს განვათავსოთ შემდეგ მერიის შესაბამის ვებგვერდზე, სადაც შესაძლებლობა ექნება ასევე დაინტერესებულ სხვადასხვა პირებს, კომპანიებს ნახონ და გამარჯვებულად ჩაითვლება ის, ვინც უფრო მეტ ბინის ფართს შესთავაზებს დედაქალაქის მერიას, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იქნეს დაკმაყოფილებული. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც კახაკალაძემ დღეს ისაუბრა, ეს არის თბილისის ანძის მოდერნიზაციის პროექტი. როგორც თბილისის მერმა აღნიშნა, საზოგადოებას სოციალურ ქსელში განსახილველად შესთავაზებს ის ურ პროექტს, რომელზეც იმუშავა ესტონურმა კომპანიამ და სწორედ ამის შემდეგ გადაწყდება, რომელ პროექტზე შეაჩერებს თბილისის მერია არჩევანს მოდერნიზაციის სახით. თბილისის მერს ჩაფიქრებული აქვს, რომ განახლებულ ანძაზე იყოს რესტორანი, პანორამული ხედებით ისარგებლოს მოსახლეობამ და იყოს კომფორტული მისასვლელად. მე მინდა წარმოგიდგინოთ ახლა გაჩვენოთ ეს ვიზუალური ნაწილი, თუ როგორი იქნება ეს სატელევიზიო ანძა. აქ მოეწყობა, როგორც გითხარით, ვიზიტორთა ცენტრი, ასევე არის შესაძლებლობა რესტორანის პროექტის განხორციელების, არის ასევე შესაძლებლობა უკვე ზემოთა ნაწილი იყოს გადმოსახედი პანორამული ძალიან ლამაზი სივრცეა. თუმცა აქ არის ორი ვარიანტი უკაცრავად პროექტის ასასვლელი. ერთი არის, სადაც შუა ნაწილზე არის მოცემული, ეს არის უჯრედი, სადაც არის განთავსებული ლიფტები, კიბე, სახანძრო კიბე, ყველანაირი უსაფრთხოების ზომები არის დაცული. განცხადების ბოლოს კახაკალაძემ ასევე გაგვაცნო საახალწლო სლოგანი სიყვარულით სავსე ქალაქი. აი ამ სლოგანის ლაიტმოტივის ფარგლებში განხორციელდება ის საახალწლო ღონისძიებები, რომელიც რესპუბლიკის მოედანზე 28 დეკემბრიდან 7 იანვრამდე გაგრძელდება, როგორც ეს თბილისის მერმა აღნიშნა და კახაკალაძემ ასევე განაცხადა, რომ ყველა შემსრულებელი, მიუხედავად მათი პოლიტიკური სიმპათიებისა, მიიღებენ მონაწილეობას დაგეგმილ ღონისძიებებში. მადლობა, ეს დავით ჯავაღონია იყო. განვაგრძობთ გადაცემას. უკანონო სამეწარმეო საქმიანობის ფაქტზე ირანის 7 მოქალაქე პასუხისგებაში მისცეს. ამის შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. გამოძიებამ დაადგინა, რომ აღნიშნული პირები ეგრეთ წოდებული ჰავალას მეთოდის გამოყენებით უკანონო სამეწარმეო საქმიანობას ახორციელებდნენ და დიდი ოდენობით შემოსავალს იღებდნენ. კერძოდ ისინი საქართველოდან ირანის ისლამური რესპუბლიკის საბანკო სისტემაში ფულადი გზავნილების განხორციელებას აღნიშნული საქმიანობისთვის საჭირო ნებართვის და ლიცენზიის გარეშე ქართული საბანკო სისტემის გვერდის ავლით ახდენდნენ. ბრალდებულები ფულადი თანხების კონვერტაციისა და გადარიცხვის სახით გაწეული მომსახურების სანაცვლოდ დიდი ოდენობით შემოსავალს იღებდნენ. მხოლოდ 1 წლის განმავლობაში მათ მიერ უკანონო სამეწარმეო საქმიანობის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა საერთო ჯამში 2,97,000 ლარი შეადგინა. აღნიშნული პირები
ეგრეთ წოდებული ჰავალას მეთოდის გამოყენებით უკანონო სამეწარმეო საქმიანობას ახორციელებდნენ და დიდი ოდენობით შემოსავალს იღებდნენ. კერძოდ, ისინი საქართველოსთან ირანის ისლამური რესპუბლიკის საბანკო სისტემაში ფულადი გზავნილების განხორციელებას აღნიშნული საქმიანობისთვის საჭირო ნებართვისა და ლიცენზიის გარეშე ქართული საბანკო სისტემის გვერდის ავლით ახდენდნენ. ბრალდებულები ფულადი თანხების კონვერტაციისა და გადარიცხვის სახით გაწეული მომსახურების სანაცვლოდ დიდი ოდენობით შემოსავალს იღებდნენ. 11 თვეში საქართველოს შემოსვლაზე 2345 ირანელს ეთქვა უარი. ინფორმაციის წყარო შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკური მონაცემებიდან ირკვევა, რომ 2018 წელს რეკორდულად არის გაზრდილი ირანის იმ მოქალაქეების რიცხვი, რომელთაც მესაზღვრეებმა საქართველოს შემოსვლაზე უარი უთხრეს. კერძოდ 2014 წელს საქართველოში არ შემოუშვეს ირანის 71 მოქალაქე, 2015 წელს 298, 2016 წელს 30, 2017 წელს 100, ხოლო 2018 წელს, როგორც გითხარით, 11 თვეში 2345 ირანელი არ შემოუშვეს საზღვარზე. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც ირანს უკავშირდება, ირანის საგარეო საქმეთა სამინისტრო თავის მოქალაქეებს ურჩევს უარი თქვენ საქართველოში სტუმრობაზე, თუ კი ეს აუცილებელი არ არის. 10 დეკემბერს ირანის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერმა ბაჰრამ ქასემიმ ჟურნალისტებს უთხრა, რომ ირანის მოქალაქეებს მიღებული აქვთ მტკიცე რეკომენდაციები საქართველოში ჩასვლისგან თავის შეკავების თაობაზე. ირანული მედიის ინფორმაციით, თეირანმა სწორედ ასე უპასუხა საქართველოს ხელისუფლების სვლას თავის ტერიტორიაზე ირანის მოქალაქეების მასობრივ არ შეშვებასთან დაკავშირებით. მანამდე 3 დეკემბერს კასემი, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში საქართველოს შემოსვლაზე უარი უთხრეს ირანის 203 მოქალაქეს, ირანის მედიის ინფორმაციით თეირანი თბილისიდან ურთიერთობების გარკვევას ცდილობდა და კერძოდ საიმიგრაციო პოლიტიკის ახსნასა და დეპორტაციის მიზეზების მკაფიო განმარტებას მოითხოვდა. კომუნიკაციის თაობაზე ინფორმაციას ადასტურებს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროც. პრისხამბების შესახებ ამ წუთებში ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია ბიზნეს ასოციაციის წევრებს და საზღვაო სექტორის წარმომადგენლებს ხვდება, გაკეთდა თუ არა განცხადებები და რა თემებზე იქნება საუბარი შეხვედრაზე. სალომე მეცხარიშვილი ჩავაყენებს საქმის კურსში. სალომე, შუადღე მშვიდობის გისმენთ. საპენსიო რეფორმა და კონკურენციის კანონში დაგეგმილი ცვლილებები, ეს არის ის ძირითადი საკითხები, რომლებსაც ბიზნესის წარმომადგენლები დღეს ეკონომიკის მინისტრთან გიორგი ქობულიასთან შეხვედრაზე დააყენებენ. დაახლოებით 40 წუთია, რაც დაიწყო შეხვედრა და უკვე კითხვა-პასუხის რეჟიმი მიმდინარეობს. ჩვენ როგორც ვიცით, ადგილზე იმყოფებიან სადაზღვევო კომპანიების წარმომადგენლები, რომლებსაც ასევე კონკრეტული კითხვები აქვთ გიორგი ქობულიასთან. მათ აინტერესებთ ამოქმედება თუ არა 2019 წელს ავტომობილების მესამე პირის პასუხისმგებლობის დაზღვევა საქართველოში მოძრავი ავტომობილებისთვის, ანუ საქართველოს მოქალაქეებზე გავრცელდება თუ არა ეს ვალდებულება, ასევე მათი ინტერესის საგანია დაინიშნება თუ არა და როდის დაინიშნება სადაზღვევო ზედამხედველობის სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელიც ეს პოსტი უკვე დაახლოებით 6 თვეა ვაკანტურია, მას შემდეგ რაც კოტე სულამანიძემ კერძო სექტორში გადაინაცვლა. მე ვფიქრობ, რამოდენიმე საკითხი იქნება საინტერესო, რასაც ჩვენი წევრები წამოწევენ, მათ შორის იქნება უახლოეს პერიოდში დაგეგმილი საპენსიო რეფორმის ამოქმედება და საინტერესოა მინისტრის მოსაზრებები, რამდენად მზად არის ეკონომიკის სამინისტრო და მომიჯნავე უწყებები ადმინისტრირების კუთხით, რომ ეს სისტემა ეფექტურად ამუშავდეს 1 იანვრიდან. ასევე ვფიქრობ, საინტერესო იქნება მინისტრის მოსაზრებები ბოლო პერიოდში დაგეგმილი ასე ვთქვათ, მსჯელობის ირგვლივ, რაც კონკურენციის კანონმდებლობას უკავშირდება, რომ გავიგოთ მისი პოზიცია, მისი დამოკიდებულება რა არის არსებულ, ასე ვთქვათ, კანონპროექტთან, რომელიც ჯერ ჩვენ ცდომ არ აქვს და განხილვის საგანს წარმოადგენს. როგორც ბიზნეს ასოციაციის აღმაშენებელმა ხელმძღვანელმა აღნიშნა, ბიზნესის ინტერესის საგანია, რამდენად მზად არის ეკონომიკის სამინისტრო ამოქმედებს 2019 წლიდან დაგროვებითი საპენსიო სისტემა, როგორც ირაკლი ასლანიშვილი განმარტავს, კერძო სექტორს აქვს დარჩენილი გარკვეული კითხვები და ბუნდოვანება, რის გარკვევასაც დღეს შეეცდება. მე შეგახსენებთ, რომ 1 იანვრიდან უნდა შევიდეს ძალაში და ამოქმედეს დაგროვებითი საპენსიო სისტემა, რომელიც 40 წლამდე პირებისთვის არის სავალდებულო და ყოველთვის დასაქმებულის ხელფასის 6% მიემართება საპენსიო სადაზღვევო ფონდში, 6%-დან 2%-ს გადაიხდის თავად დასაქმებული, 2%-ს სახელმწიფო, 2%-ს კი დამსაქმებელი. კომპანიების ნაწილში გარკვეულწილად გარკვეული კითხვით ნიშნები არსებობს, ამდენად
ასე ვთქვათ, ადმინისტრირებასთან მიმართებაში არ იქნება თქვათ გარკვეული შეფერხებები. ამ მიმართულებით ჩვენ რამოდენიმე შეხვედრას ახლაც ვმართავთ ფინანსთა სამინისტროსთან და სააგენტოს ხელმძღვანელობასთან. ძალიან მნიშვნელოვანია პრაქტიკა, როგორი იქნება ამ კუთხით საგადასახადო პრაქტიკას გულისხმობ, ამიტომ ასე ვთქვათ, ჩვენ დაჩქარებულ რეჟიმში ვცდილობთ, რომ ის კითხვები, რაც კერძო სექტორს გააჩნია საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, მაქსიმალურად პასუხისგაცემული იქნას. რაც შეეხება კონკურენციის შესახებ კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც უნდა გაიზარდოს კონკურენციის სააგენტოს უფლებამოსილებები, ამ მიმართულებითაც აქვს გარკვეული შენიშვნები ბიზნეს ასოციაციას. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ ისინი მაგალითად არ ეთანხმებიან ჯარიმების გამკაცრებას ან კონკურენციის სააგენტოსთვის კვლევისთვის დამატებითი ვადების მიცემას, რადგანაც კონკურენციის სააგენტოსთვის გამოყოფილი ვადები კვლევისთვის სავსებით საკმარისია. ირაკლი ასლანიშვილი ასევე განმარტავს, რომ ბიზნეს ასოციაციისთვის მიუღებელია კონკურენციის კანონმდებლობა გავრცელდეს ბანკებზეც და მათ ამასთან დაკავშირებით საკუთარი არგუმენტები აქვთ. ნაწილში საბანკო სექტორზე კონკურენციის კანონმდებლობის გავრცელება არ იქნება სწორი და მიზანშეწონილი. აქედან გამომდინარე, ეს იქნება ერთ-ერთი პოზიცია, რასაც ასოციაცია დააფიქსირებს, მაგრამ სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით ასევე გვექნება, მე ვფიქრობ, საკმაოდ მკაფიო პოზიცია, იგივე ვადებთან და იგივე ჯარიმებთან. ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლების შეხვედრა ეკონომიკის მინისტრთან გიორგი ქობულიასთან ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ჩვენ ვრჩებით ადგილზე და იმ საკითხების შესახებ, იმ კითხვების შესახებ რა პასუხებსაც მიიღებენ ბიზნესის წარმომადგენლები გიორგი ქობულიასთან უკვე მომდევნო გამოშვებებში. მოგიყვებით. მადლობა, სალომე მეცხვარიშვილი იყო პარლამენტის პლენარულ სხდომაზე. დღეს 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტს უყრიან, როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე მირაკლი კოზანაძემ განაცხადა მომავალი წლის ფინანსურ დოკუმენტში ასიგნებების მოცულობა 13 მილიარდ 90 მილიონი შეადგენს, რაც 2018 წლის ბიუჯეტთან შედარებით 600 მილიონი ლარით მეტია. კოზანაძის თქმით, 2019 წლის ბიუჯეტი სოციალურად ორიენტირებულია, დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში მსგავსი ციფრები არ ყოფილა, 13 მილიარდზე მეტს დახარჯავს ქვეყანა, რაც 600 მილიონით მეტია ვიდრე 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი, განაცხადა ირაკლი კოზანაძემ. ვალიჯი არის ერთადერთი საიტი, რომელიც ჩვენი პროგრამის ფარგლებში ფუნქციონირებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ Facebook Live-ში საუბრისას განაცხადა, პრემიერი გამოეხმაურა ყალბიგვერდების გახსნის საკითხს და მოსახლეობას მოუწოდა ეგრეთ წოდებული fake ვებგვერდებით არის სარგებლო. მთავრობის მეთაურმა ასევე ისაუბრა 2019-2020 წლებში დაგეგმილი მნიშვნელოვანი რეფორმების შესახებ. პრემიერის განცხადებით, მომავალი 2 წლის განმავლობაში ბიუჯეტი დაახლოებით 27 მილიარდი ლარი იქნება. 2020 წლისთვის ყველა მაღალმთიანი დასახლება მობილური კავშირგაბმულობითა და ინტერნეტით იქნება უზრუნველყოფილი. ეს განცხადებაც პრემიერს ეკუთვნის. მისი თქმით, 2019 წელს ყველა მაღალმთიანი დასახლების სტატუსის მქონე უშუქო სოფელში 400-მდე ოჯახი უზრუნველყოფილი იქნება ალტერნატიული ენერგიის წყაროებით. ასევე მაღალმთიანი რეგიონების განვითარების 2019-2023 წლების სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანაა მთაში არსებული საგანმანათლებლო დაწესებულებების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება. მცირე მეწარმეებს ლიზინგის და ფაქტორინგის ინსტრუმენტებთან წტომა გაუმარტივდება. პრემიერის თქმით, შესაბამის კანონმდებლობაზე მთავრობამ მუშაობა უკვე დაასრულა. ლიზინგის და ფაქტორინგის მიმართულებით ახალი რეგულაციები ძალაში მომავალი წლის 1 მარტიდან შევა. ჩვენ აქტიურად ვიმუშავეთ ლიზინგის და ფაქტორინგის განვითარების ნაწილში. მცირე მეწარმეები, რომლებიც იყვნენ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, ვერ სარგებლობდნენ ამ სერვისებით. ჩვენ ფაქტობრივად დავასრულეთ ლიზინგის და ფაქტორინგის კანონმდებლობაზე მუშაობა, რომელიც ძალიან მოქნილი იქნება, აღნიშნა პრემიერმა. ელექტრონული კომერციის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში მომავალი წლის დასაწყისში შევა. ამის შესახებ BMG-ს ეკონომიკის სამინისტროს კავშირგაბმულობის საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და ინოვაციების დეპარტამენტის უფროსმა ეკატერინე ყუბუსიძემ განუცხადა. მისი განმარტებით პროექტი USAID-ის და G4G-ის ფარგლებში მომზადდა და უკვე დაწყებულია კერძო სექტორთან პროექტის განხილვა და რეკომენდაციების მიღება. ეკონომიკის სამინისტროს განმარტებით ახალი კანონი ხელს შეუწყობს ინტერნეტ სივრცეში ელექტრონული კომერციის პროცესში მომხმარებელთა უფლებების და მათი პერსონალური მონაცემების დაცვას.
დიალეზის სახელმწიფო პროგრამისთვის 17 მილიონი ლარი დაიხარჯება, კერძოდ სოციალური მომსახურების სააგენტომ ტენდერი გამოაცხადა გამარჯვებულმა კომპანიამ პრეპარატების პირველი პარტიის 35000 სეანსის მიწოდება 2019 წლის 15 იანვრისთვის უნდა უზრუნველყოს. დიალეზის სახელმწიფო პროგრამის სარგებლობას მოქალაქეები ქვეყნის მასშტაბით 28 სამედიცინო დაწესებულებაში შეძლებენ, მათ შორის დედაქალაქსა და რეგიონების მსხვილ ქალაქებში. 2019 წელს ქართული ბრენდი ანტრე დასავლეთ ევროპაში გამოჩნდება, როგორც ანტრეს თანადამფუძნებელმა ჟან მიშელ ჩარლზმა საქმე ინდილის ეთერში განაცხადა. თბილისსა და ბაქოს შემდეგ ქართული ბრენდი დასავლეთ ევროპის ერთ-ერთ ქალაქში იქნება წარმოდგენილი. ამ ეტაპზე 4 საცხობი გვაქვს და გაპარტოებას კიდევ გეგმავთ. შემდეგი წლიდან ჩვენ ასევე გეგმავთ, რომ გავხსნათ კიდევ ერთი ფილიალი დასავლეთ ევროპის ქვეყანაში და ასევე წარმატებულად მოხდეს ქართული ბრენდის ექსპორტირება, განაცხადა ჟან მიშელ ჩარლზმა საქმე ინდილის ეთერში. შეგახსენებთ, ამ დროისათვის ანტრეს თბილისში 15, ბაქოში 4 ფილიალი აქვს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 17:45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.